საერთო სამეგობრო წრე, უბანი, სკოლა. მათი ისტორია წლებს ითვლის, თუმცა ახლო მეგობრები არასოდეს ყოფილან. ერთი შეხედვით ორი სრულიად განსხვავებული ქალი, განსხვავებული ხედვითა და წარმოდგენებით ცხოვრებაზე. თუმცა ერთმანეთთან პროფესია და მთავარი თარიღი აკავშირებთ. თარიღი, როდესაც მოევლინენ ქვეყანაზე. 4 დეკემბერი. Სწორედ ასე ქვია გამოფენას, რომელსაც წარმოგვიდგენენ ქეთი ბათიაშვილი და თეონა პაიჭაძე სახელწოდებით რეისი 4 დეკემბერი. როდესაც მე და ქეთი ბათიაშვილი წავედით ჯგუფური გამოფენით ქალაქ ვენეციაში, რომ მივდიოდით, რომ ამზადებდით ამ ნამუშევრებს, მაშინ წარმოიშვა იდეა, რომ ბარემ ქეთი გავაკეთოთ ერთობლივად, ჩვენი ბედი ესე გადაიკვეთ ამ დღეს, რომ მანამდე რა თქმა უნდა ქეთის მე დავდიოდი ყველა ქეთის პერსონალურ გამოფენაზე, ქეთის დადიოდა ყველა ჩემ პერსონალურ გამოფენაზე, ძალიან სიმპათიით ვიყავით ერთმანეთის მიმართ გაწყობილი. ყოველ ჩემ გამოფენაზე წარმოდგენილი ნამუშევრების 80% არის პორტრეტი, სხეული და ქალის თემატიკა ძირითადად. ქეთის და თეონას საერთო გამოფენის იდეა ვენეციაში დაიბადა, როდესაც ჯგუფურ გამოფენაზე მონაწილეობას იღებდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ცალ-ცალკე გამოფენა ორივე ხელოვანს ჰქონია, ამ გამოფენას დიდი დატვირთვა აქვს მათ ცხოვრებაში. მხატვრების შემოქმედება არ არის კონკრეტული, მათი ნამუშევრები მრავალმხრივია. გამოფენაზე იხილავთ პორტრეტებს, ნატურმორტებს, ადამიანის სხეულის ნაწილებს. ძირითადი აქცენტი ქალების ცხოვრებაზეა გაკეთებული. გამოფენაზე ასევე ნახავთ 4 დეკემბრის თარიღთან ასოცირებულ ნამუშევარს, ტორტი, რომელიც გაფორმებულია ასე: შენი ტორტი ჩემსა სჯობია. პირველი ხესკუთხეში ეს კომპოზიცია, ასე ვთქვათ, თეონას ეძღვნება, ეს მისი პორტრეტია, ასე ვთქვათ. ეს არის ჩვენი დაბადების თარიღი, 4 დეკემბრის გარიჟრაჟი. ციდე ამ ჩადებული, რომ ეს რაღაცა ბავშვობაში დაბრუნებაც ყოფილიყო, იქიდან გამოძახილი რაღაცეების ყოფილიყო. ძალიან სასაცილო ნიუანსებით, მაგალითად, იქ ტორტი აქვს ნახატული. ჩემი ახლობელი, რომელიც ორივე დაბადების დღეზე მიდიოდა, სულ წუხდა იმაზე, რომ აგერ ახლა იმან დააგვიარე, ხის გამიბრაზდება, შემდეგ ეწყინება, დროზე წავიდა და ჩემ ტორტი შანსა სჯობია დავარქვი. თეონა ჩემთვის გამორჩეული მხატვარია, ესე ქალის სულის გადმოცემა, როგორც მაგას შეუძლია, ძალიან იშვიათად არის. ყველა სურჩი აქვს მოსვლა, იმიტომ რომ იმ სამყაროს ნახავე, რომელიც ცოტა დარჩა დღეს სოფლიოში. ეს არის, მე ვიტყოდი, ფერთაზე იმი, რადგან არის გამოფენილი არაჩვეულებრივი მხატვრების ნამუშევრები და ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც ასეთ ლამაზ საჩუქარს უკეთებენ თბილის. მე ვუსურვებ საზოგადოებას ამ მხატვრების მიერ კვლავ და კვლავ წარმოდგენილ საინტერესო ნამუშევრებს, ხოლო მხატვრებს კი წინსვლას შემოქმედებით ცხოვრებაში. ნახატებზე გამოსახული პერსონაჟები მეგობრები, ოჯახის წევრები და თავად მხატვრები არიან. ამ გამოფენით ქეთი და თეონა ვიზიტორებს საკუთარ ბავშვობაში ამოგზაურებენ. პასუხი თუ სად მივყავართ რეის ასეთია: რეისი 4 დეკემბერი სტარტს იღებს 4 დეკემბერს და არ ჩერდება, მხოლოდ იცვლის მიმართულებას და აგრძელებს სვლას.